მოგცემ წყალი დე. ნიაკო, რა გინდა? ეს ხომ ისია? მიეცი ბოთლი. მათე, შენი ბოთლი მიეცი, ხო? კოჩა. აი მოსლია. ხო, ეს ნიაკოსია, ხო? ქშენია. ქშენია. კი, მათესია. აჰ, მათესია. კი, მათესია. ლე, მათესია. კი, და მათესია. ნიაკო. დადე, ყოჩი. კინდა და ჰმ აკოცენი აკოს მამაჩი მამაჩი და მოგცედა რა უნდა ქნა აჩნდე